გამარჯობა მეგობრებო. ამ ვიდეოს დაახლოებით ველოდები 9 წელია მეტი თუ არა და ხო არის ეს ვიდეო, სადაც ვისრულებ ჩემს ყველაზე დიდ ოცნებას. Oh my god! თუ ჯეროს კიდე არ ჯერა. მოკლედ როგორც იცით, ჩემ ბევრი ვიდეოებისგან და ნალაპარაკებისგან ძალიან ვოცნებობდი ამერიკაში ცხოვრების. მოგიყვებით უფრო მე, ჩაგერთებით ხოლმე ხანდახან და მოგიყვებით უფრო როგორ წავედით, რანაირად წავედით და რანაირად მოხდა ეს ჩვენ თავს საერთოდ. ეს ყველაფერი დაიწყო ჯერ კიდევ როცა მქონდა ყავისფერი თმა და მამას მქონდა შესაძლებელი green card და ხდება ის რომ просто ჩემთვის ზიბარ ყავას ვიგეთ ბრძე მიწირავს ხელში guys მამა მეუბნება მოვიგეთ green card და მოვიგეთ ისა მოიგე green card ოლედა სამთებს მოდათა სიარული ხო თავია ხო გაკეთე ხო green card-ია არა მართლა შენ თავს გიფიცე ჩვენ თავს გიფიცე თან ორივე მიწერი ხარ ჩიგნი ჩვენს და დედაც ყველა სამთებს მოვიდები ძალიან შვიდათ ამბობს და რაღაცა ხუმრობისავით და მეთქი კაი მეღადავები ხო ანუ მეღადავები ანუ არა მეღადავები ლაიქია და არაო ნახეო მივდივარ კომპიუტერთან და აწერია რომ ჩვენ green card-ი მოვიგეთ ვიწყებ ბხავილს, ვიწყებ ტირილს, სიხარულისგან, ურეკავ ყველას ახალობლებს ვისაც ვიცნობ რა green card-ი მოვიგეთ guys, green card-ა. მერე დაიწყო ერთ-ერთი ყველაზე ძნელი საბუთების შეგროვება, სხვა რაღაცებზე სიარული. ნემსების გაკეთება, იმის გაკეთება, ამის გაკეთება, მოკლედ ბევრი რაღაცა დოკუმენტების და ასე შემდეგ გაკეთება. ჩემი დაბადების დღე იყო 24 ნოემბერში. რომელიც vlog-იც გამოვა ამის შემდეგ, იმის გამო რომ აღარ მქონდა დრო რომ დაბადების დღე დამონტაჟებინა და ყველა საინტერესებდა რა თქმა უნდა ამერიკის vlog-ი. ამიტომ ჩემი ამერიკის vlog-ის მერე გამოვა ჩემი დაბადების დღის vlog-ი. და ზუსტად 25 ნოემბერს, ჩემი დაბადების დღის შემდეგი დღეს, იმიტომ რომ მაქვს დაბადების დღე 24 ნოემბერს, შევდიოდით ციტოში. სადაც გავიგებდით, მივიღებდით თუ არა green card-ს, ვიზას უფრო სწორად, green card-და უკვე გვაქვს, მაგრამ green card არ ნიშნავს ვიზის ეგრევე მოგებას, ეგ ნიშნავს შანსს, რომ ვიზა მოიგო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ჩემთვის ცხოვრებაში. ძალიან ბევრ რამეს მიწყვეტავს მომავლისთვის, იმიტომ რომ როგორც იცით, მე მინდა მსახიობობა და ისედაც ამერიკაში ვაპირებდი ჩაბარებას და აი ძალიან მიადოლებ საქმე აქ ცხოვრება ჩემ მომავლისთვის და რა ხდება? Yes. Guys, გვაძლევენ ვიზას. ეგრევე დავპოსტე TikTok-ში ვიდეო. ზემიდან გაგახსენოთ, ჩემი TikTok-ი და Instagram-ი გამოიწეროთ. მერე კიდე სიხარული და დაიწყო ძნელი დღეების, გაფრენსინა დღეების და ყველაზე საშნელი ალბათ რაც კი არის ამბავი, რომ ჩაპი ვერ წამოვიყვანეთ. ცოტათი ემოციონალური ვარ მაგ საკითხთან. არ ვიცი რამდენი ხანი გაგრძელდება ეს ჩაპის გარეშე. ასევე ძნელი იყო ახლობლებთან დაშორება. ძნელი იყო ყველაფერი წასვლის წინ. ხვდებოდი რომ ეგრე მოგვიწევდა და საჭირო არის ყველაფერი საუკეთესოსთვის ჩემთვისვე ყველაფერი საჭიროა და მით უმეტეს როცა ჩემ ოცნებას ისრულებ, რა თქმა უნდა, ყველგან როცა ოცნებას ისრულებ არის რთული მომენტების და ნაწილების ამოცნების ასრულებისას, რომელიც უნდა გაჭირო.
აი მოდით აღარ გვინდა შევიდიანი, გადავიდეთ პოზიტიურებზე. მე მქონდა თბილისიდან თურქეთში გადაფრენა და თურქეთიდან 6 საათი უნდა დაგვავალდა თურქეთში, სტამბულის აეროპორტში და სტამბულიდან გავფრენილიყავით ეგრევე ამერიკაში, ნიუ-ჯერსში, ნიუ-იორკში. მოკლედ უკვე გავიარეთ ყველაფერი. I'm gonna be so დაღლილი ამ ვლოგში, იმიტომ რომ აეროპორტში ძალიან მეზარება გაყანწა. მით უმეტეს ამდენი რომ უნდა იფრინო. გეღვეძებით ხა, ჩემი გასაჭირი მაგ. ბევრი ვიტირეთ, ბევრი ვიცინეთ, ბევრი რა ვიცი. ერთი შესაძლებლად ჯერჯერობით მოხდა საქართველოში მელაპარაკებოდნენ ინგლისურად, იმიტომ რომ ვეგონე რომ უცხოელი ვიყავი. Guys, მიფრინავ თურქიშით. აი, ასე გამოიყურება. კურსის მე ეკრანი გვაქვს და მალე ჩავთვალ რაღაცას ახალი ტომა. და ეჭიროდი კურსის მენები. ესე იგი, აქ არის ახლა რუსულზე გადავიყვან, თორემ ინგლისური ეგრე კარგად არ მესმის. ესე იგი, ფილმები, ტელეპროგრამები, ბავშვები, შემდეგი პუნქტი, მუსიკა, ეს ფილმს ვუყურებ და აქ თამაშები. ხალხო, საჭმელი მოგვიტანეს ეს რაც უფასოდ ვუყურებ ამას და ხო, ახლა დავაგემოვნო. მოკლედ ესეთი რამე უნდა გავხსოვთ. ბრინჯაოს შალი. ასე დავგემრიელია. ანუ რო ხდებოდათ ახლა ვართ ანუ აქ და გადასაფრენი გვაქვს აი აქამდე. ვაუ, ნახევარი ისა. დედამიწა. ხალხნო, თურქეთის აეროპორტში ვართ. კიდე რა ვიცი, ბენზინს უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ დიდი ეკრანები სადაც იყო, იქ არც ეწერა ჩვენი ფრენა. ესე ლამაზად რომ სიგარეტები იყიდებოდეს ხალხო პირველად ნახე, მაგრამ მივდივარ დუტი-ფრიში, იმიტომ რომ საქმე არ გვაქვს. ესე იგი, ვიყიდეთ პიცები, თითო ღირდა $11 და ყავარჯით თითო ღირდა $8. Yes, we're gonna eat. Guys, გაგვჩხრიკეს როგორც ბოლო მკვლელები არ ვიცი, მაგრამ ნუ გასაგებია რატომაც გაგვჩხრიკეს. ესე იგი, ჯერ ხოლმე გამჩხრიკეს ყველანაირად აბსოლუტურად. ჩანთა გამახსნევინეს, ფეხსაცმელი გამახდებინეს. ეს სათამაშო რომელიც მიკიდია, ეგეც კი შეამოწმეს, ანუ ესე. Yes. და ის წამისვეს, რომლითაც ჩემი მონაცემები აიღეს და თუ რამეს ჩავიდენ, ანუ ვსორა. ძალიან დამცირებულად გზავნა. არ ვიცი რატომ, მაგრამ ძალიან მეშინია. მეგობრებო, ძალიან ბევრი რამე მოგცეს და მე რო დავიძრებით მე გადავიღებ. ეხა, ეკრანები გვაქვს და ძალიან დიდია. ანუ კიდე შუაში 3 არის დამატებული. შუაში კიდე 3 არის დამატებული, 3 დასაჯდომი. Guys, ეხა მე ჩაგერთვებით, იმიტომ რომ ლაპარაკი არ შემეძლო, ძალიან დიდი ხმაური იყო. ეს ყლედი მოგვცეს, ძალიან ლამაზი და თბილი მე დავიფარე და კარგად თბილად მეძინა მაგ ყლედში გადაფარებული რაღაც უცნაურად. შემდეგ, აბა კამერას თუ გავასწორებ, ბალიში ძალიან კომფორტული, მე 2 ბალიში მომცეს, კიდე 2 რა 1 და 2 მქონდა. შემდეგ კიდე ყველაზე ძერს კი ესეთი კოსმეტიკა და მოდი unboxing-ი გავაკეთოთ შიგნით რადევს და ყურსასმენელი ხო ძალიან მაგარი კომფორტული იყო ვიდრე ის, იმიტომ რომ ის უყურებში იჩხირებოდა, ეს იკეთებოდა და ხო მოკლედ უკეთესი იყო რა და თან წითელი თეთრშობია. ეხა ვხსნი თურქიშის airline-ი ახატია, სამწუხაროდ ეგეთი შესაძლებელი არ აქვს, თორე დამოვათრევდი მაგასაც რაიმე ბარბარე, ეხა რო არ გახსნა კამერაზე, მე ვერ გახსნი. მეზარებამდე გახმოვანება და მოჭრა, ამიტომაც უყურეთ ყველაფერს. ხო, მოკლედ შევუერთე, გავიკეთე და აი ასე ძალიან მაგარი ვარ, ძალიან ლამაზია რომ მიხდება. რატო გამოვაძრე არ ვიცი და როგორც იქნა მივედი კოსმეტიკამდე, ლურჯი კოსმეტიკა, ისე ყველას თავის საყვარელი ფერი შეგხვდა ოჯახში.
და რებიდევს მოდით ვნახოთ შიგნით. კბილი ჩოტკი ძალიან ლამაზი და ძალიან საყვარელი ეხაც მაქვს შენახული ისე ჩუსტები, ერთჯერადი ლურჯი ჩუსტები. არა, ნასკები. ეგ ნასკები მე ჩავიცვი. აქ რომ მოვიდი მე გავიხადე. ძალიან კაი ნასკები იყო, მაგრამ ძალიან თხელი და გადავაგდეთ. მე ესეთი ძილის გასაკეთებელი ეგ გავიკეთე, მაგრამ მართალი რო გითხრათ, დიდად არაფერში არ დამეხმარა. ძლივს დავიძინე, დავიტანჯე უფრო მეტად, მაგას ძილი არ ერქვა. ეს რა ჯანდაბა არის? ყურში გასაკეთებელი ბავშვი ღრნაოდა, გავიკეთე და მძვრებოდა, არ ვიცი ვის ყურზეა გაკეთებული, იმხილა დირკა არის, მე რა ვიცი. კბილის პატარა პასტა, ვაჩვენებ თუ რა მაგარი პასტა მაქვს მშობლებს, იასამნისფერი და ჩუსტიკები, ერთჯერადი ლურჯი ჩუსტიკები. ძალიან კაია, ამიერიდან მარტო ბიზნეს კლასში მინდა ფრენა, იმიტომ რომ მაგარი არაკომფორტული იყო ნახვამდის. მადლობა ყურადღებისთვის. წინ მეჯდნენ ინდოელები და თავის ამ ბალიში და რაც კი ქონდა უკან ტენი და მე უკან წევდი, მაგრამ ნუ ვინ გაიმარჯვებდა, რა თქმა უნდა, მე იმდენჯერ შევუტენე უკან, რომ აღარ გამოუტენია. Guys, that Milan Medina. I'm pretty expecting to see my first menu to get the menus about. I started already. The Araki did I just need to? What is wrong, Jim? Ura, Jamie, I gave you a wizard. My cherry juice. Yeah. I am clearly come over it. I'm clearly dog ეხლა მომივიდა რაღაცა განალიზების რამე თუ არ ვიცი, მაგრამ ორ წამში ავტირდი რომ ამერიკაში ვარ უკვე სიმდენიერისგან პირველად. ამჯერა guys, ოსი სხოლში ცხოვრობ. Like yeah. მოკლედ guys, room tour-ი სანამ შემილია. ეს არის ჩვენი ოთახი. ჩვენ ცხოვრობთ ჩვენ ნაცნობებთან, სანამ მარტო გადავალთ. შეშობთ აგარ ეძინება დედას მამას, აგარ მეძინება მე. აგერ გვაქვს ფანჯრები. შეგვიძლია გავიხედოთ სამეზობლო. აგერ გვაქვს ჩვეულებრივი რა თქმა უნდა ამერიკული შკაფჩიკა, რომელსაც შეგიძლია ვაფშე შეხვიდე და გამოიცვალო. კიდე რა ვიცი, იქით სხვა ოთახებში არ შევთულა, არ სოპირებს ხოსია და იას. Guys, გათენდა მეორე დღე. გუშინ ღამე მოვედით. ამიტომ ხო მოკლედ რომ ტურს კარგად ვერ შეგიტევთ, იმიტომ ახლა გვაგვიანდება. მივდივართ ბარათის გასაკეთებლად და ნომრების ასაღებად. ჩოკასაში not back, I know but just shut the fuck up. Of course, უკვე TikTok-ების გადაღება მოვასწარე, მაგის გარეშე მე სადა ვარ, მე გინა ვარ, მაგის გარეშე ზუსტადაც არავინ. ჩემი შარვალი სად არის გუშინ და მეც ძალიან მოწონს სადაც ცხოვრობთ მე. I love. ეხლაც გავაკეთეთ მამას ავღეთ ვაიმე. მამას ავღეთ ბანკის კარტა, ჩვენ ნომრები ავიღეთ ეხლა და უყურეთ რა ტანსაცმელები დევს. ესეთი საქართველოში რო იპო, უნდა წახვიდე მეორადებში. იქ კი არ იყიდებ მაღაზიებში და ანუ yeah like guys, არ ვიცოდი რომ ჰოლისტერი იყო, ეხლა ვნახე. ნუ გასაგებია რატომაც მომწონს. My love არის $40.
ავიღეთ ეს და გავიზამოთ. Guys! Იცი როგორ მიხარია? ანუ ისეთი მაგარი ტანსაცმელები იყო ყველა არა და პატარა ჰოლისტერი, ანუ დიდიც არა და არც რაღაც ძალიან პოპულარული და I just got the new jeans. ანუ ძალიან ამაზეა, ძალიან მომწონს. უკანაც ჯიბებზე აქვთ გამოკერილები. მოკლედ მეგობრებო. My first შენაძენი და ჰოლისტერი. ძალიან მაგარი ნივთები იყიდებოდა. ჯერ ხო პირველი ვერაც ავიღეთ, ზომა არ ვიცოდით არაფერი, როცა სამი ეწერა waist. ავიღეთ ეგრევე იდეალურად ეგრე ჯინსი არ ჯდომია რა ვიცი. თქვენ არიცით ამდენი მოვიარეთ, რომ ესეც ჯინსი მეპოვა საქართველოში. ის პოინტი მოვიარეთ, ყველაფერი მოვიარეთ, ვერ ვიპოვეთ და ეხლა ვიპოვეთ ეს და გაცვენოთ. იდა 60 ის დოლარი და თუ გავრეგისტრირდებოდით, 10 მოგვაკლებენ, მაგრამ ნომერი ეხლა არ ქონდა დამახსოვრებული რაღაც. ეს ჯინსია. Like this და უკან ესეთი ლამაზი ჯიბები აქვს. ანუ მომს Guys, ჰოლისტერის ჯინსი აქვს და არა მეორადებში ნახტინი ჰოლისტერის ნივთი. ანუ თქვენ აიძეთ რა მაგარი ჯერ ესეთი ხო სულ ანუ ჩემ ხელბავშვები იყვნენ მე ხო ტანსაცმელი ყველაფერი მომწონდა ეგრე არ არსებობს შევიდე ბერკაშიც რო შევიდე ყველაფერი არ მომწონს ანუ არის 3-2 ნივთი შევედი ყველაფერს აღება მინდოდა აი აბორტს არ გადავავდი ჩემ პირველი შენაძენი ამერიკაში ეხლა მოვედით Walmart-ში და უნდა ვიყიდოთ რაღაცები. I just need I don't like oh my god. უკვე ინგლისურზე გადავერთე, მაგრამ უბრალოდ ზამარელი ფეხუჩებია. მაგრამ ეს ჯიგრობა. Okay, so it's that. I have the Oh my god. In the ჩამოათვალიერო ორი წამით. Hogwarts and ანუ რა ვიცი კიდე. აჰა. Monster high. $12. Ay, Monster High. Brates. Margada. ის რამდენი ის? ვაიმე. რა მაგარია. რამდენი ის? რამდენი ის წერია? ორი წამი. ერთ ნახოთ. რა წერია? მაგლები. ის რა არის? აი, უცებ მეგონა შოპ ისე. აა, კიდე საშა. ბრატი ცოტა ძვირი ღირს $25. აუ, ჩემი როდის გემიარიან? ვაიმე, ის ვინა? Going out. Κατახილი 5 კია. $15 ღირს. ახალი კოლექცია. ვაიმე. ანუ, მინდა, ანუ Guys, so guys. Ვაიმე. მოკვდები $13. ვაიმე. ლოლების unboxing-ის ნახვა კი ჩემ TikTok-ზე შეიძლიათ ინგლისურ და ქართულ აკაუნტზე. ყველას გაინტერესებდათ, ყველა ითხოვდით სახლის ტურს, ამიტომაც სახლის ტური შემობრძანთ. მოკლედ პირველი რაც არის ცივა გარეთ და მე და დედაზე ვართ გამოსულები. აქ გვაქვს ეზო, რომელიც არის აქედან. და შეხვედრებს. ჩვენი არის მარტო დაბლა სართული, სადაც ცხოვრობთ ჩემი მამა კაცის ოჯახთან ერთად, მაღლა ცხოვრობენ უზბეკები, ამიტომ წავიდეთ. აგერ პოსტა და სვისი პოსტები ეს ყველაფერი მოსული, ვინც აქ ვაგეთმე ცხოვრობდა და
აქ უკვე სახლში შემოდით. გვაქვს ესეთი ლამაზი თეთრი კარი. ესე იგი, რო შემოდიხართ, გვაქვს welcome. ესე იგი, შემდეგ აქ გვაქვს ფეხსაცმელები. ესეთი ამერიკული ისინი. ფანჯრები, ანუ ესეთი მგონი ყველას აქ. ახაც ფანჯრები გამოვიდა აქ ჭამ. სადილობთ საუბნოდ ყველაფერს არჩევი. აქაც გვაქვს პატარა დივანი და ეს აქეთ გვაქვს სამზარეულოსაც რაღაცებს ვამზადებ, ტელეფონებს ვყენით და რა ვჩხო რა უბრალოდ ჩვენ თუ საინტერესოა. ყველაზე საინტერესო ჩემი აზრით არც არის რომ ამ ხელად ეს გვიგი გქონდა. ხო, არ გამიგება დიდი ხანი და ჩვენიღავი არაფერი აგერ ეს გვაქვს, ისე ის არის თუ სამქონია ცხოვრებაში. ეხლა შემოვჩნით საერთოდ რო გქონდა. წავედით. შემდეგ აქ გვაქვს ესეთი დიდი დივანი, რომელზეც ხუთი ჩემი ხილა დაეტევა. ხილა ძალიან კომფორტულია და ჩემ დივანზე მეტად მომწონს. შემდეგ ესეთი თეთრი ამოდი და ტელევიზორი. ძვაკაცის შვილი თავის PlayStation-ს. ოკეი. ამოდით. შემდეგ აქ გვაქვს მილიონი კარი, ისეთი დროშა. შემდეგ აქ გვაქვს ბევრი კარები, 1 2 3 4 5 6. და მოდით ვნახოთ რა არის ოილოშა. კალადოვკა, ასე ვთქვათ, წყალი ისა ესა. შემდეგ კურტკების შესაძლებელი, ანუ ვთქვათ, გასასვლელი, გარეთ გასასვლელი. აქეთ გვაქვს როგორც ნამდვილ ამერიკელებს ესეთი კარი. ესეთი ასანთები, როგორც ნამდვილ ამერიკელებს. ესეთი. აქ გვაქვს ცალკე ისა გასარეცხი, გასაშრობი, რომელი არ ვიცი, მაგრამ ხო, კიდევ რაღაცა კრანი, გათბობა, დაუთხოვება და ჩემი პირსახოთი. წამოდით ჩავაქროთ შუქი. შემდეგ აქ უკვე არის ტუალეტი. დიდი არაფერი, მაგრამ მინდა განახოთ. აი ეს. ანუ ხო, ესე იქნება, რომელიც ძალიან ამერიკულად მეჭვნება. კიდევ გვაქვს საკე, ტუალეტი და საბანი. და ყველაზე ამერიკული არის ესეთი შესაძლებელი. დაგვჭა ეს კარი 6 როგორ გამოდის 1 2 3 4 5 6 7 გამოდის. აქაც ნივთები დევს და მაღლა ფენი, მე რომელსაც ვიყენებ. და აქ ჩემი საყვარელი საკე, guys. და ეს ხუსი ოთახია. ხუსი ოთახია და აქ გვაქვს უკვე ჩვენი ოთახი. შემოდის. ვარ შემოდნებ ჯერჯერობით აირეულობა, მithumetes ჩემს საწყობზე. ეს არის ჩემი საწყობი, ესა დედა ჩემს და მამა ჩემის, აქ გვაქვს პატარა ისინი, ჩასალაგებლები, რომელიც ამაზონიდან გამოვიწერეთ და რამდენი დღეში მოვიდა ეგრევე. და ესეთი შკაფი კიდე. ნუ როგორც ამერიკელებს ცალკე პატარა ოთახი საუბრობ. და აქ ვიდეოს უკვე რა ვიცი, მეგობრების ფოტოები, რაღაცა ლილე, ელენე. გორდა, ცემბუკა და აგერ ლოლები, რომელიც რამდენიმე წუთის უკან გავხსენი. ამათი unboxing-ი შეგიძლიათ ნახოთ TikTok-ზე და გადადით. აი ეს არის ჩვენი სახლის ტური და ყველას რო გაინტერესებოდათ გადავიღე და ეს გუშინ Walmart-ში ვიყიდეთ აი ეს ლოლები და ეს არის ჰოლისტერის ჯინსები, რომელიც ზედ მათვიოთ და ახლა უკეთესად განახებ. აი ესეთი ჯინსებია. ჩვენიერი ლამაზი ჯინსები ძალიან მომეწონდა ეს 10 წუთში ესე იგი ჯინსი ვიპოვე, რაც შეუძლებელია ხოლმე ჩემთვის. დღეს ვართ მთელი დღე სახლში, გუშინ ტელეფონის ნომრები ავიღეთ, კიდე რაღაცეები. ამიტომაც ხო, დილით ვჭამეთ ყიყლი, როგორც ამბობენ ქართველებმა. ეს სარკე პროსტა იზმაილაო. იმიტომ რომ აუთფიტის გადაღება შეგიძლია და რაღაცა და ძალიან მინდა და თელ სიგრძეში სარკე და I like or house. Yeah. არ ვიცი რატო არ გადავიღე, მაგრამ გავიცანი ერთი გოგო ანასტასია ჩვენ სახს გაჩვენეთ ახლა ალაგებულად როგორა. მოკლედ this American flag. I don't know that's I like seat or რა ქვია ამას ინგლისურად. ხო რა მოკლედ სკამი.
My bed, აქ ჩემი ნივთებია, ლოლები, 1, 2, 3, ეს სათამაშო, ეს პარიზიდან ჩამოტანილი, ეს დათუნია ჩაპის სათამაშო და რომ მომენატრება მაგას ვახუტები. აქეთ მეგობრების ფოტოები. Then we have my parents' bed. აქ გვაქვს მამას კამი. And then we have the suitcase. აქ ჩემი ფენი, ეს რომელიც არ მუშაობს, ყურსასმენები and that's our closet like oh my god, ძალიან გადატვირთულია. Ja, და მაგოგო მიცნობდა თუმცა ჩემი ვიდეო აქვს ნახე TikTok-ში. Guys, 9 და ანუ მე უკვე 9-11-ზე უკვე Guys, we're here alone in home. Ja, ეს გამოვიყურები და წავიდეთ მაღაზიაში მალე. უკრაინელები ეს გაცნობა მინდოდა რა და კაცი გამოვიდა მამა ოსაწევა და მეც გავალ. ეხლა გამომელაპარაკოს ან მე გამოველაპარაკო რომ მეთქი მაგის ბავშვების გაცნობა მინდა რომ ჩემხელებით ან უკრაინელები I don't know. ხოდა რა მოხდა რომ გავედი რა ვითომ ვიღაცას ველოდები აქ ვიხედები მითხრა morning და მე რა ქვია უთხარი you're from Ukraine მეთქი და ეგონა რომ ჩემთვის წავიბურტყონა იმიტომ რომ აღარ გამომწია ჩემთვის ბავშვი შეიძლება ეძინებოდა მეთქი you're from Ukraine და დამაიგნორა და მეორეჯერ უკვე კითხვა შემცხოდა შემდეგი რუსულად კითხა იქნებ გაიგო ეხა ვიკეთებთ დაის ნაგეტსები მოწმევთ ამ დინაგეტებს ბევრი იყო და შეწამოვყდა განზოვეთ ჩუქჩები ეს ნესკვიკი ეხლა ვართ ვომარტში ჯეჯერობით ესენი ავიღებ ხო რა მოკლედ რამდენი რაღაცა ვიყიდეთ $30 შეება მოწმებთ მუშაობს არ მუშაობს რა შეება მოდით დავაი შეება მოწმოთ Yeah, that's working, guys. მე მეგონა მეთქი $10 ის და შეიძლება არ იმუშაოს ხოდა guys, it's working. ვცდილობ რომ ეს გავამზადოთ. ერთ ფოკუს უნდა იქით წუთი და ცალ-ცალკე შევდოთ, ხო? მოკლედ გემრიელია online ხოხმან თაფცა უნდა გავშენდო ჩაფლითაც თაფლიანი არ მომეწონდა ეხლა просто შევჭამ просто ზეგავდები და შევჭამ ძალიან გემრიელია მარწყვი და სახში ვარ მარტო просто ვარ და ვისვენებ ჯერ გამოცვლილიც არა მაქვს guys დედა იყო მაღაზიაში და იყიდეს ვეც რა არის ხლოპიები ეს ჩერი ეს სასოთი მაკარონი ყბელიანი აქ აღარაფერი აღარ არის Oh my god ეს რომ ხილა გევიძები ესა იმაში რო იყო საფრანგეთში იმხელა guys We're making ხლოპიები პირველად ხედა ვაფშე ასეთ ხლოპიებს შიგნით კიდე შოკოლადი დიდონა ჩოკოლადია და მოდით გავუჩინოთ We have milk and we have that Guys
Guys, კიდევ ერთი მშვენიერი დღე in America. დღესაც მოსწყენდო ხაი გვექნა პრინციპში. არც ისე მოსაწყენი დღე იყო პირველი რამოდენიმე. ეხლა ვისაუბროთ როგორც ნამდვილი ამერიკელი ასეთი პიჟამოთი და ასეთი ხლოფიერით. მოკლედ ვიდივართ მაღაზიაში. ოღონდ ამ ბერას უკვე ბაქაის გარეშე ფეხით და ცივა. იმიტომ რომ უშიაც მოთოვლა ჩვენ თათქვეთა თუ მოთოვლა. ცივა გაის ძალიან ტოსა. მეტროს მერე რომ კორტკა შევიკადა ადოვანით. აი გულბეკურ მაღაზიაზე ქართული კულტურა არ იცი. ის უყურეთ რომ ხელა თოლია, თოლი მეზიზღება ძალიან yes. I carry my heart to see the poker face. Guys, უყურეთ რა საყარელი, ოღონდ ფასი არ აწერია და ვერ ხვდები რამდენი. აქა კიდევ გვალები და უყურეთ. Guys, ზუსტად ესეთი მაქვს შენახული, რომ Thanks-ის სათამაშოებიდან რომელი მომწონს ყველაზე მეტად და ეს არის ერთ-ერთი. და ანუ აქ დევს დოლარიანში. ამაზეურა. ой, ძალიან საყარელია, ძალიან მომწონს. ლინდას გასვont შავი $3 მარტო. ანუ Guys, ვიყიდეს უրա. Guys, ყველა ისეთ რასიც მეიყო გარეთ. გავიყიდე ხელებს ვეღარ გძობ. კამერა მოკვდა, ესეც მოკვდა და ჯიბეში დო. ეკავ თამაშობ მონოპოლიას. უკვე კაი ხანია. Guys, ჩემი არის States ესა, ჩემი არის ესა, ჩემი არის ესა. გავაგრძელებთ და გეტყვით ბოლოს ვინ მოიგო. ანუ guys, ორი ქართველი გავიცანი და ანუ ხო რა, სახის გამოჩენა არ უნდა just that's Lizzy. რომელსაც სკოლის რაღაცები მითხრა და შეიძლება ამის სკოლაში შევიდე and that's Natalie. ჩემი მეზობელი, okay. ასევე როგორც დედა ჩემი არის ორსული და ბავშვი იქნება უკვე ამერიკის მოქალაქე. ჯერ პატარა დაიკო. სახლი ჯერჯერობით ვცხოვრობთ როგორც გითხარით, ჩემი მამას ძმაკაცის სახლში და ვფიქრობთ რომ გადავიდეთ ისევე ესე, პროსტა ორსართულიან სახლში რომ ერთ სართულზე მაგაც მეცხოვრონ, ერთზე ჩვენ, ან ისეთი სახლი რომელიც იქნება, ანუ გაყოფილი რა. ჯერჯერობით ასევე ჩემი სკოლა არ არის გადაწყვეტილი და ვეცდები რომ პირველ სკოლის დღეს გადავიღო ვლოგი, მაგრამ რადგან აქ არ შეიძლება ბევრი ადამიანის გადაღება მით უმეტეს სკოლაში სახეების გამოჩენა და ბევრს თვითონაც არ უნდა ამერიკაში რომ სახე გამოაჩინო ან გადაუღო ზედმეტად, ანუ ხო, როგორც შევძლებ ისე მინდა რომ გადავიღო პირველი დღე, მაგრამ პირველი დღის ვლოგი აუცილებლად იქნება. ხო, ჩაპიზე კიდევ დავუმატებ, რომ იყო კითხვები ვის დაუტოვეთ, სად დარჩა რანაირად და მოკლედ დავუტოვეთ ჩემს საყვარელ დეიდას, თეონა დეიდას. რომელთანაც შეჩვეული იყო ჩაპი, იმიტომ რომ დეიდა ჩემი ხშირად მოდიოდა ხოლმე ჩვენთან და უყვარდა როგორც ჩვენი ოჯახისნაირად წევრისავით და მას დაუტოვეთ და ძალიან კარგად არის ჩაპი. არ დეპრესია არ ქონია, არაფერი მოწყენილი არ არის, ამიტომ ძალიან გასახარებელი ფაქტია, იმიტომ რომ ძნელად უნდა გადაეტანა, მაგრამ გადაეტანა ადვილად დეპრესიის გარეშე და მშვენივრად, ამიტომაც მაგაზე კარგი ამბავი რა გიგდათ. მადლობა რომ მომისმინეთ. იმედია მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი სხვა სოციალური ქსელები. ასევე მინდა გითხრათ რომ მაქვს ინგლისური TikTok-იც, რომელზეც მინდა გამომიწეროთ და მადლობელი ვიქნებით თუ უფრო ინგლისურად დაწერთ რაღაც კომენტარებს და ინგლისურად იაქტიურებთ. უფრო მინდა რომ ეგ ამერიკული გვერდი მქონდეს და ინგლისელებშიც ასე ვთქვა გავპოპულარდე. ასევე მინდა დავიწყო ყველაფერი, ანუ კასტინგებზე სიარული, მუშაობა ასე შემდეგ და ამას თქმა არ გამოგაყარებთ და ყველაფერი იქნება ჩემი YouTube-ში უფრო გაშლად, უფრო კარგად. TikTok-შიც იქნება რაღაცები, მაგრამ TikTok-ში ასე გაშლად არასდროს არ ვილაპარაკო და
ვლოგები არ მაქვს და ამიტომაც გირჩევთ რომ ჩემი YouTube-იც გამოიწეროთ და ზარისხილაკი კი გააქტიუროთ რომ ყველაფერი ახალი ვიდეო რასაც კი დავდებ პირველივე უყუროთ და გაიგოთ ყველაფერი. ესე შეიცვალა ჩემი ცხოვრება, ამისრულდა ოცნება. მინდა რომ გითხრათ რომ სულ გჯეროდეთ თქვენ ოცნებებში, იმიტომ რომ აი 6 წლიდან 5 წლიდან გავიძახდი რომ ამერიკაში ამერიკაში ცხოვრება მინდა. ყველა რა ვიცი ამბობდა რომ აი რო გაიზდები წახვობათ 15 წლის ვარ და ჩემი ყველაზე დიდი ოცნება შევისრულე. შემდეგი დიდი ოცნება ეს არის მსახიობობის დაწყება და ნახოთ რა იქნება, ნახოთ სად ჩავაბარებ, ნახოთ ჯერ წინ მაქვს ყველაფერი, ამიტომ თქვენც გჯეროდეთ თქვენი ოცნებების, უნდა იწვალოთ აუცილებლად სირთულეების გარეშე ოცნებას ვერ შევსრულებთ და ვაფშე ვერაფერს ვერ შეისრულებთ. ყველაფერი უნდა გადალახოთ, უნდა იყოთ ძლიერები, მაგრამ თუ ძალიან ბევრს იშრომებთ, აუცილებლად მიაღწევთ თქვენი ოცნებას და რაც ეხა გაჩვენებათ მაგალითად დიდი და შეუძლებელი, რავი, შეიძლება ხვალ აიგისრულდეთ. ჩემთვის დიდი ოცნება იყო ამერიკაში წასვლა და რაღაცა, მაგრამ როგორც ხედავთ უკვე აქ ვარ. ეხლა დიდ ოცნებად მეჩვენება მსახიობობის მიღწევა და პოპულარიზაციის, მაგრამ ნახოთ რაც იქნება მოკლედ და სულ გჯერებოდეთ თქვენი ოცნებების რომ ეს ოცნებები ახდეს და აუცილებლად ახდება თუ ბევრს იშრომებთ, იწვალებთ და იოცნებთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ეგ არის. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.